შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემური განახლების ფარგლებში წარმოგიდგენთ 2019 წელს განხორციელებულ აქტივობებს პრეზენტაციის სახით და ასევე 2020 წლის უმთავრეს პრიორიტეტებს. გაერთიანდა ერთობლივი ოპერაციების ცენტრი და 112 ერთობლივი ოპერაციების ცენტრი აკონტროლებს სრულად საქართველოს მასშტაბით სათვალთვალო ვიდეო კამერებს, როგორც თბილისში, ასევე რეგიონში, ქალაქებში, ასევე მაგისტრალებზე. 112 კი ყველასთვის ნაცნობი სამსახურია, ყველა მოქალაქისთვის, არა მარტო თანამშრომლებისთვის. Მე ვფიქრობ, იქნება წარმატებული, უფრო სწრაფი, რაც არის მნიშვნელოვანი ამ სამსახურისთვის. Თითოეული წამი და წუთი გადამწყვეტია, ამ როდესაც შემოდის საგანგაშო ზარი, თუნდაც ჯანდაცვის მიმართულებით თუ სახანძრო სამშველო თუ პოლიციური დანაყოფების მივლინება ინციდენტის ადგილას, რომ მოხდეს სწრაფად. Მე ვფიქრობ, უკვე პრეზენტაციაში ვნახავთ თუ რა შეიცვალა, რა იქნება. Მე მინდა ყველას მიულოცონ, ყველა ახალი სიპის თანამშრომლებს, ახალს და ძველ თანამშრომლებს წარმატებები უსურვო. Ყველას მინდა მადლობა მოგახსენოთ იმ თანამშრომლობისთვის, კოორდინაციისთვის და წარმატება უსურვო ბატონ გიორგის. ბატონ გიორგი, დიდი მადლობა. Დიდი მადლობა, ბატონ მინისტრო. Ფუნქციები ადანაშაულის წინააღმდეგ ეფექტური ბრძოლა საპოლიციო ძალების ინფორმა 861 კილომეტრი საავტომობილო გზის მონაკვეთი 2019 წლის და რა თქმა უნდა 2019 წელი განსაკუთრებით მედალიონები გადაეცემათ 2019 წლის საუკეთესო ოპერატორი ნუცა გაბისონია. Დღეს გაკეთდა პრეზენტაცია, ორი, ასე ვთქვათ, სამსახური გავაერთიანეთ. ეს იყო ერთობლივი ოპერაციების ცენტრი, რომელიც აკონტროლებს სრულად კამერებს საქართველოს მასშტაბით, სათვალთვალო ვიდეო კამერებს, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, მაგისტრალებზე და 112 ყველასთვის ნაცნობი სამსახური სიპი. იქნება ერთი თლიანი ახალი სიპი შეიქმნა, რომელიც უკვე გაერთიანებული ერთად ეს როგორც ახსენეს ვიდეო სათვალთვალო კამერები და 112-ის მომსახურება, ფიქრობ, რომ უფრო წარმატებული იქნება ჩვენ საერთაშორისო გამოცდილებებზე დაყრდნობით. გავიარეთ, ვიმსჯელეთ ევროპის ის ქვეყნებში, ვნახეთ, როგორ მუშაობდა სამსახურები და გადავწყვეტთ, რომ გაგოერთიანებინა, იქიდან გამომდინარე, უფრო ეფექტური იქნება, დარწმუნებული ვართ, უფრო სწრაფად მოხდება ჩვენი მოქალაქეების დახმარება. მინდა წარმატებები უსურვო მის ხელმძღვანელს, ყველა იმ თანამშრომელს, ახალი სიპის, ძველ და ახალ თანამშრომელებს ყველას. დღევანდელ ღონისძიებაზე დავწერ საზოგადოებას გავაცანით 2019 წლის უმთავრესი პროექტები, რომლებიც განხორციელდა საზოგადოებრივი უსაფრთხოების მიმართულებით, საგზაო უსაფრთხოების გამტკიცების მიმართულებით და ასევე ინციდენტების პროტოკოლური სისტემის განვითარების მიმართულებით. ასევე დღევანდელ ღონისძიებაზე გავაცანით დამსწრე საზოგადოებას 2020 წლის უმთავრესი პრიორიტეტები და რა თქმა უნდა 2020 წლის უმთავრეს პრიორიტეტებად რჩება საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება, ინციდენტებზე მყისიერი რეაგირება, თითოეული მოქალაქისათვის ეფექტური და ხარისხიანი სერვისის მიწოდება და რა თქმა უნდა თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარება. ამ მიმართულებით ჩვენ 2020 წელი გვექნება საკმაოდ დაწვირთული და საზოგადოებას ვპირდებით, რომ ბევრი ინოვაციური პროექტი განხორციელდება საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის ფარგლებში. It was really impressive to see the progress that's been made in the past year and the degree of satisfaction of citizens with the services provided by 112. And obviously 112 is crucial in life-threatening situations and here we see 96% said they had a fast response and 95% were satisfied with their response. So there's a high degree of satisfaction and we're also seeing a positive trend in the reduction of the number of calls to 112. So obviously people are experiencing greater safety in their surroundings. UNDP is very pleased to be working with the Ministry of Interior on our
program to reduce the risk of floods and other climate-driven disasters, where obviously emergency services have a very key role to play. Shinagan sakmeta ministrma damajulto medalionit, radganas 2019 წელს გავხდი საუკეთესო ოპერატორი, მივიღე ყველაზე მეტი ზარი, შესაბამისად გაუწია ყველაზე მეტ მოქალაქეს დახმარება. Დიდი პატივი და დიდი მოტივაციაა ჩვენთვის. Თავრიკე 112-ის მართვის ცენტრში რაზეც მოხდა ნამდვილად კისერი დახმარება და რეაგირება. Მოვიდა საპატრულო ეკიპაჟი, ბავშვს ჩაისვეს მანქანაში და მიუყვანეს პატრონს, რომელიც ნამდვილად აღმოჩნდა დაკარგული. Რამდენიმე თვის მერე დამირეკეს, მითხრეს, რომ ჯილდოვდებოდი შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ მადლობის სიგელით, რაც ძალიან სასიამოვნოა. Თავთვლი რომ მსგავსი ღონისძიება შეუწყობს მოქალაქეობებში მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის დონის ამაღლებას.